დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში დიდი რუიანის სამიტი იწყება. თეთრ სახლში იმედოვნებენ, რომ შეხვედრა მნიშვნელოვანი და აუცილებელი იქნება. სამიტზე განიხილავენ ჩრდილოეთ კორეის, სირიის და მიანმარის საკითხებს. დიდი რუიანის სამიტს არ დაესწრება რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტი პუტინს, კემპ დევიდში დიმიტრი მედვედევი წარადგენს. ანალიტიკოსების აზრით, სამიტში ვლადიმერ პუტინის მონაწილეობაზე უარის რეალური მიზეზი მოუცვლელობა და მთავრობის რეფორმირება არ არის. პუტინს არ სურს მოისმინოს კრიტიკა რუსეთში მიმდინარე აქციებისა და არადემოკრატიული არჩევნების შესახებ. პუტინისა და ობამას შეხვედრა დიდი ოცეულის შეხვედრისას ივნისში შედგება. მანამდე კი თეთრი სახლის ლიდერი რუსეთის პრემიერთან შესახვედრად ემზადება. ბარაკ ობამა მოსკოვთან ურთიერთობის განვითარებას გეგმავს.